თავი 17 შემოიკრიbés ფილიპსტიმელებმა ლაშქარი საომრად იუდას სოქოცი და ეფეს დამიმში სოქოცსა და ყაზეკას შორის დაბანაგდნენ საული და ისრაელიანები შეიკრიბნენ ელახის ველზე დაბანაგდნენ და ფილიპსტიმელთა პირისპირ განლაგდნენ საბრძოლველად ფილიპსტიმელნი ერთი მთის კალთა ზე იდგნენ ისრაელიანები მეორემთისა ველი იყო მათ შორის და გამოვიდა ფილიસ્ტიმელთა ბანაკიდან ფალავანი გოლიათი ერქვა წარმოშობით გათელი იყო ექვსი წqrtა და ერთი მწკაველი ხონდა სიმაღლე თავზე სპილენძის 무ზარადი ეხურა და აბჯარ ჯავშნით იყო შემოსილი რომელიც სპილენძის 5000 შეკელს იწონიდა სპილენძის სამოხლეები ეკეთა ფეხებზე და სპილენძის შუბი ეკიდა ბეჭთა შორის მისი შუბის სტარი საქსოვილი ლისოდენა იყო ირიკი რკინის 600 შეკელს იყონიდა ფარის მძიველი მიუძღოდა წინ გამოვიდა და ეს სიტყვები შესძახა ისრაელის მხედრობას რად გამოდიხარ თ საომრად განა მე ფილიស្ტიმელი არა ვარ თქვენ კი საウლის მსახურნი გამოarctიეთ თქვენში კაცი და ჩამოვიდეს თქვენთან თუ გამიმკლავდება და მომერევა თქვენი მონები გავხდებით ხოლო თუ მე დავძლევ და მოვერევი თქვენ გაგიხდით მონებად და გვემსა ფილიპსტიმელმა სირცხვილი ვაჭამ მე დღეს ისრაელის მხედრობას გამოიყვანეთ კაცი რომ შევერკინოთ ერთმანეთს ისმინეს ფილიპსტიმელის ციტყები საულმა და თელმა ისრაელმა შეძრწუნდნენ და შეშინდნენ ფრიად ეფრათელი კაცის იესეს ძე იყო 다윗ი იუდას ბეთლემიდან რვაზე ხავდა мамаმის ხანში შესული იყო იესეს საウლის ძეებში კაცთა შორის უხუცესი იესე სამი უფროსი ვაჟი ონში გახვა საულს აი მისის სამი ძის სახელები პირმშო 엘იაבי ამინადაბი და შამა დავითი ყველაზე უმწროსი იყო საულს სამი უფროსი გახვა მიდიოდა ხოლმე 다ვითი საულთან და მერე ისევ ბრუნდებოდა мама მისის ფარის დასამწቀbsად ბეთლემში დილა საღამოს გამოდიოდა ხოლმე ფილიស្ტიმელი ასე იქცეოდა 40 დღე უთხრა იესემ 다ვითს თავის ძეს წაიღე ეს ერთიაფა მოხალული მარცვლეული და ათი პური და სასტრაფოთ წაუღე შენს ძმებს ბანახში ხოლო ეს ათი თავი ყოლი ათასი სავს მიართვი მშვიდობით მოიკითხე შენი ძმები და მოიტანე მათი ამბავი საული ისინი და ყოლა სხვა ისრაელი ანი ელახისველ ზე იდგნენ ფილიპსტიმელებთან საომრად გილა ადრიანად ადგა 다윗ი ძვარი მეთვალყურეს დაუტოვა მოსაკითხი აიღო და წავიდა როგორც ეს ეს ხონდა ნაბრძანები და იმ დროს მიუახლოვდა ბანაქს როცა ჯარი გამოდიოდა מצობრად და საულმარყიჟინას ცემდნენ ბრძოლის ველზე ertmanetis spirispir განლაგდნენ ისრაელიანთა და ფილისტიმელთა მეომრები מצველებთან დატოვა 다윗მა თავისი ტყूर्ति და ბრძოლის ველისკენ გაიქცა მივიდა და მშვიდობით მოიკითხა თავისი ძმები ამ ლაპარაკში იყო და აჰა გამოვიდა ფალავანი ფილისტიმელი გოლიათი გათიდან და უწინდებურად დაიწო ლანძვა დავითმაც მოისმინა მისი სიტყვები გოლიათის დანახვაზე უქუიქცნენ შეძრწუნებული ისრაელიანები თანამბობდნენ ხედავთ იმ კაცს რომ გამოვიდა უსათუოდ ისრაელის შეсарცხვენად არის გამოსული ვინც მას მოერევა დედად გაამディდრებს მეფე და თავის ასულსაც მიათხოვებს мама მისის სახელულს კი gadasakhadeps agarmostkhos israelshi hqitkha mas tan mdgom katseps davitma rabeti elis mas vinc moklav sam filistimels da sirtskhuls mobans israel's vina es tsina da utsveteli filistimeli rom tsotskhali qmertis mkhedrobas lantsq's igive sitqebi gaumeora khalkhma amas da amas miscems mas vinc mas moklavs gaigona eliapma misma upros mas mam davit'is laparak'i khalkhtan გაუბრს და დაუტხრა აქრისტვის ჩამოხვედი რათო მეატოვე მცირედი фараუდაბნოში ვიცი შენი სიამაყისა და ბოროტი გულის სამბავი ბრძოლის სანახავად ჩამოხვიდოდი შეეპასუხა დავითი ისეთი რა გავაკეთე მხოლოდ სიტყვა თქვი ზურგი აქცია და ლაპარაკი განაკrcო ხალხმა იგივე გაუმეორა დავითის ნათქვამი რომ მოისმინეს საულსაც უამბეს ბრძანა და მოაყვანინა იგი ਉთხრა 다윗 მას 사울ს ნੁਰავის შეუდრკება ਗੁਲੀ ამის გამო წავა შენი მсахური და შეებრძოლება იმ ფილიស្ਤੀმელს უთხრა 사울მა 다윗ს ვერ შეძਲੇ ფილიស្ਤੀმელთან შეებრძოლებას რადგან ყმაწვილი ხარ ის კი სიყრმიდან მეברძოლი კაცია მიუგო 다윗მა მწقمსავდა შენი მсахური თავისი მამის ძვარს და როცა ლომიან დათვი დაგոչემonda და ფარიდან קრავს გაიტაცებდა უკან მივდევდი კლავდი და პირიდან გლეჯდი კრავს ხოლო თუ ჩემზე გამოიწევდა ფაფარში ჩავავლებდი ხელს და იქვე კლავდი ორივე მოუკლავს შენს მსახურს ლომიც და დათვიც ამ წინა დაუცველ ფილიស្ტიმელსაც იგიвес ვუზამ რადგან ცოცხალი ღმერთის მხედრობა გალანცა თქვა დავითმა უფალი რომელმაც ლომისა და დათვისგან მიხსნა ამ ფილიស្ტიმელისგანაც მიხსნის მიუგო საウルმა დავითს ადიდა უფალი იყოს შენთა თავი სიმხედრული სამოსი ჩაცვა საულმა დავითს თავზე სპილენძის 무ზარადი დაადგა და აბჯრით შემოსა შემოირტყა დავითმა მხედრულ სამოსელზე და შეეცადა გაევლო რადგან მიჩეული ありყო უთხრა დავითმა საულს არ შემიძლია ამაში სიარული რადგან arasodes მიცდია და გაიძრო ისინი დავითმა ხელში აიღო თავისი კვერცხი აკადულიდან რიყის 5 ხვა მოირჩია. ჩაიდო მწყვსის აბგაში და თავისი შੁਰდულით ხელში ფილიស្ტიმელისკენ წავიდა. ფილიស្ტიმელიც წამოვიდა და მიუახლოვდა დავითს. წინ ფარის მzidველი ედგა. დავითი რომ დაინახა ფილიស្ტიმელმა, ზიზღით შეხედა, რადგან ყმაწვილი იყო იგი, ცითური და კარგი შეხედავი. უთხრა ფილიស្ტიმელმა დავითს: "განა ძაღლი ვარ, ყეტით რომ გამოდიხარ?" და თავი სიღმერთის ღმერთის სახelit დასწევლა ფილისტიმელმა დავითი. უთხრა ფილისტიმელმა დავითს: მომიახლოვდი, რომ ცისფრინველებსა და მინდრის მხეცებს გადავუგდო შენი გვამი. მიუგო დავითმა ფილისტიმელს. შენ מחვილით შუბითა და ფარით გამოდიხარ ჩემთან, მე კი ცაბაო თუფლის, ისრაელის მხედრობის ღმერთის სახelit მოვდივარ შენთან, რომელიც შენ შეურაცხყავ. დღეს ჩამაგდებინებს შენს თავს ხელში უფალი განგგმირავ და თავს მოგაცლი დღესვე ცისფრინველებს და მიწის მხეცებს მიუყრი ფილიស្ტიმელთა ლაშქრის მძორებს და შეიტყ옵ს მთელი ქვეყნიერება რომ ღმერთია ისრაエルში რათა შეიტყოს მთელ მაკრებულმა რომ არამახვილთა და შუპითი ხსნის უფალი વિનાიდან უფليس ბრძოლაა ეს და ჩაგაგდებთ ჩვენს ხალში აგიმართა ფილიស្ტიმელი დაიძრა და დავითისკენ წამოვიდა და გაიქცა დავითი ფილიស្ტიმელთან შესახვედრად. აბგაში ჩაიყო ხელი დავითმა, ამოიღო ხoa, სწორცნა შੁਰდულით და შიფშუბლში მოარტყა ფილიស្ტიმელს. ჩაეჭედა ხoa შუბლში და პირქვედა ეცამიწაზე. იმარჯვა დავითმა ფილიស្ტიმელზე, შੁਰდულითა დაຂვით განგმირა და მოკლა იგი. מחვილი კი არ შეერია დავითს ხელში. ზირბილით მივიდა დავითი ფილიស្ტიმელთან, აიღო მისი מחვილი ამოიღო ქარხაშიდან და თავი მოაჭრა გოლიაც და ინახეს ფილიស្ტიმელებმა რომ მოკდა მათი გმირი და გაიქცნენ აღიმართნენ ისრაელისა და იუდას მეომრები დასცეს ღიჟინა და ყეკრონის ყარიფწის ველამდეス დიეს ფილიស្ტიმელებს მრავალი ფილიស្ტიმელი დაეცა განგмірული შაყ რამის გზაზე 가थामდე და ყეკრონამდე დაბრუნდნენ ისრაელიანები ფილიស្ტიმელთა ძვნიდან და გაძარცვეს მათი ბანაკი აიღო დავითმა ფილიპსტიმელის თავი და მიიტანა იერუსალიმში. მისი საჯურველი კი კარავში დაიდო. როცა საულმა ფილიპსტიმელთან შეხვედრად მიმავალ დავით შეხედა, ჰკითხა აბნერს, ჯარის სარდალს. აბნერ, ვისი ძია ეს ჭაბუკი? უთხრა აბნერმა. შენ სიცოცხლეს ვფიცავ მეფეო თუ ვიცოდე? უთხრა მეფემ. გამიგე ვისი ძია ეს ჭაბუკი? და დაბრუნდა დავითი ფილიპსტიმელის დამარცხების შემდეგ მოკიდა ხელი აბნერმა და წარადგინა საウლის წინაშე ხელში ფილისტიმელის თავი ეჭირა ჰკითხა საウლმა ვისი ძехаრ ჭაბუკო მიუგო 다윗მა შენი მსახورის ბეთლემელი იესეს ძევა